რადიო იმედზე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. Მოგესალმებით, დილამშვიდობისა, ბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ბრუნდებით ჩვენ სტუმართან ერთად. წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს მოგშა ფეიქარს, ფსიქოლოგ, სისტემური განლაგების სერტიფიცირებულ ფასილიტატორს. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სუპერსონალიებისა და სისტემური განლაგების შესახებ. მანამდე მინდა ვუთხრა ჩვენ მსმენელებს, რომ თქვენ ძირითადად მოღვაწეობთ გერმანიაში, მაგრამ უკვე რამდენიმე კვირა ხართ საქართველოში და მქონდათ ძალიან საინტერესო workshop-ები, lecții, შეხვედრები და ასე შემდეგ, anu popularuli ხდება საქართველოში ეს მიმართულება. Დიდი მადლობა მოწვევისთვის, მიესალმები მაყურებლებსაც. Და მიტყოდი, რომ რა ვიცი, ძალიან მოხარული ვარ, რომ ეს ხდება. Ამ ბოლო დროს უფრო ხშირად ვარ საქართველოში სტუმრად და workshop-ების ტარდება სისტემური განლაგების და არა მარტო workshop-ები, არამედ ტრეინინგები, სასწავლო ტრეინინგები. Როგორც საორგანიზაციო განლაგებების, ასევე სისტემური საოჯახო განლაგებების კლასიკური და რა ვიცი, ეს სფერო თავის კუთვნილ ადგილს იკავებს. Რამდენიმე თვის წინ თქვენი ავი ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჩვენ ვისაუბრეთ მაშინ სისტემური განლაგების შესახებ. Მოდით დღეს ოდნავ შევცვალოთ ჩვენი საუბრის კუთხე და ვისაუბრეთ უკვე სუპერსონალიების შესახებ. Თქვენ ქონდათ ძალიან საინტერესო საჯარო ლექცია ამ თემასთან დაკავშირებით და მოგვიყევით სუპერსონალიების კონცეფციის წარმომავლობის შესახებ და შემდეგ უკვე დეტალურად შევეხოთ ამ თემას. კი ბატონო, ხო, პრანაში მიმიწვიეს და იქ ქონდა საინტერესო ლექცია სუპერსონალიებზე. ეს დიდი თემა არის და ზოგადად არ ვიცი, ნაკლებად ცნობილი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანი. Ну, а мисис суперсоналების საკითხი ზოგადად ძველი საბერძნეთიდან შეიძლება მოდიოდეს, ეს შეიძლება შევხედოთ არქეტიპები, суперсоналиებია, ჩვენი შიდა სტრუქტურების სიმბოლური მეტაფორები ძირითადად. Ну, ეს უფრო ფროიდმა აღმოაჩინა თავისებურად, იმიტომ რომ ეს ღმერთების თემა ზოგადად ადამიანის შინაგანი ბუნებიდან გამომდინარე სტრუქტურები არის და აქედან გამომდინარე ნელ-ნელა 19-18 საუკუნეში უკვე ადამიანის შინაგან, ასე ვთქვათ, სხვადასხვა ხმებს, სხვადასხვა პატერნებს დაერქვათ, თითქოს დუალისტურად სახელები, მაგრამ ნეგატიურად იყო უფრო, ასე ვთქვათ, ეგონათ, რომ თუ რაღაც გაყოფა ადამიანში ეს აუცილებლად ცუდად მოქმედებს და ძლიანი აღქმა არ ქონდა და რაღაც თითქოს უნდა გამოსწორდე და ესე არ უნდა იყოს, რაც ფაქტიურად შეუძლებელია, იმიტომ რომ პირველ რიგში უნდა ვაღიაროთ, რომ არის ძალიან ბევრი ჩვენში შინაგანი, ძალიან ბევრი ხმები და ამ ყველაფერს აქვს თავისებური სტრუქტურები და მთლიანობაში, ამ მულტიპერსონალობაში გაცნობიერებულად უნდა ვიყოთ ყოველდღიურ ცხოვრებაში. ეს არის ფაქტიურად მთელი მიზანი თვითშემეცნების. Anu, მთავარი არის, რა არის ჩვენი მიზანი, ხო, თვითშემეცნების დროს და რა გზას ვადგავართ. Კი ბატონო. Როგორც ვახსენე ხა ფროიდი, მის მერე ასაჯიოლიც იყო, რომელმაც ცნობიერების სხვადასხვა დონეები განსაზღვრა, უკვე აქ სუპერსონალიების თემა, ზოგადად ეს ტერმინი მისი შემოტანილი, მის მერე უფრო ცნობილი გახდა, მანამდე ზოგადად ესეთი სხვადასხვა ასპექტები ესეთ სუპერსონალიებად არ იწოდებოდა. ამ ასაჯიოლის მერე ბევრმა თავისებური კონცეფტები შემოიტანა ფსიქოლოგიაში, ფსიქოლოგებმა, ერიკ ბერნე მაგალითად, ჯაკობ მორენომ და ასე შემდეგ. ეს ძალიან ცნობილი გახდა, რომ ადამიანი არ არის ერთი რაღაცა მე შემდგარი, მე ასე ვთქვათ, ცალკეულად აღებული ერთპიროვნული, არამედ რაღაცნაირად ბევრ სხვადასხვა ასპექტს მოიცავს და ეს ყოველდღიურობაში სხვადასხვანაირად შეიძლება გამოიხატებოდეს. არ არის კონკრეტული მომენტი. არ არის ამისი კონკრეტული მომენტი, თუნდაც დილით რო დგებით და გაბრაზებულები ვართ გზაში, რომ მივდივართ იქ, სულ სხვანაირად გზნობთ თავს, სულ სხვანაირად ფიქრობთ, სულ სხვანაირ ემოციას განვიცდით და როცა მეზობლის ბავშვი შემოდის და გვიხარია მისი დანახვა, აქ სულ სხვანაირად ვეგებებით მას და სულ სხვა აზრები და განწყობილებები გქონთ. ესენი ერთმანეთს ფაქტიურად არის ცნობენ და ეს ერთ ადამიანში ხდება. Anu, კიდევ უფრო მარტივად რომ ვუთხრათ ჩვენს მსმენელებს, თუ რაზე ვსაუბრობთ ჩვენ დღეს, ეს არის ის, თუ როგორ უნდა იცნობდეს და როგორ უნდა იღებდეს ადამიანი საკუთარ თავს. იცნობდეს მის სუსტ და ძლიერ მხარეებს, რასაც ჩვენ ვეძახით სუპერსონალიებს, ხო? Რამდენიმე სახეს, რამდენიმე ხმას, რაც არის ბუნებრივი, მაგრამ მნიშვნელოვანი არის აი ამ შინაგანი გუნდის ეგრეთ წოდებული ჰარმონიული არსებობა. ადამიანის წონასწორობისთვის. კი ბატონო, თვითონ ტერმინი შინაგანი გუნდი უკვე შემდგომი ეტაპია, ეს გერმანული ფსიქოლოგი
Schulz von Tunis მიხედვითარი ეს უკვე ძირითად სუპერსონალიებზე აგებული პროტოტიპებია, ასე ვთქვათ. ძირითად სუპერსონალები ყალიბდება ბავშვობაში, რომელიც არის მაგალითად ეს პროტექტორ, კონტროლერი, რომელიც ბავშვი თავიდან ფიქრობს ვის ენდოს, ვის არ ენდოს, რა არის მისი გადარჩენისთვის აუცილებელი, მერე უყალიბდება performeri, მშობლებს რომ უნდათ რომ ბავშვმა რაღაც წარმოაჩინოს თავის თავზე, მეზობლებს ანახოს რომ აი რა კარგად უკრავს, ან რა კარგად თამაშობს და ესეთი პატარ-პატარა სუპერსონალები ყალიბდება ბავშვობაში. Ну, ასე ვთქვათ, სიამონების სუპერსონალები, ну, ბავშვის აუცილებელია სიამონება მიიღოს. ამისთვის ის იბრძვის, ან ხმამაღლა ყვირის, ან რაღაცებს ცდილობს, რომ მიიქციოს ყურადღება, რომ მიიღოს ის რაც სჭირდება. Და ამისთვის უბრალოდ ამ ჩამოყალიბებების დროს, ასე ვთქვათ, ჰალი და სიდრა სტოუნები იყვნენ, ვინც უბრალოდ განსაზღვრეს ეს ფუნდამენტი ამ სუპერსონალიებს და მათ თქვეს, რომ ეს პროტექტორ კონტროლერი, პერფორმერი, სიამონების, ასე ვთქვათ, ფუშერი, ეს მიმწოლი ქართულად რო ეტყვიან ჯიგარი, ესე იგი ყველასთვის რო რაღაცას აკეთებს, ეს ყველაფერი არის სუპერსონალები ჩვენში, რომლებსაც თავისი ჩრდილოვანი მხარეებიც აქვს. ის მხარე, რომ მაგალითად ეგოისტი შეიძლება შინაგან დაჩაგრული მყავდეს და ჩემი ასე ვთქვათ ჯიგარი მხარე გარეთ გამოწეული და ბალანსისთვის საჭიროა, რომ ესენი ორივე ერთმანეთს იცნობდნენ და რაც თქვენ ახსენეთ შინაგანი გუნდი, ეს უკვე არის აი ჩვენი მაგალითად მინდა რაღაცა პროექტი გავაკეთოთ და 1000 ხმა მაქვს შიგნით, რომ ეს ღირს ახლა ამ პროექტის გაკეთება, მე ახლა დრო არა მაქვს საერთოდ ან ბავშვების სკოლაში უნდა წავიყვან, ამისთვის ადმესლებ 1000 ხმებია და თითოეულ ამ ხმას თავისი შინაგანი ასე თუ პატარა სუპერსონალიობა უდგას და ეს ფლიანი რამდენიმე გუნდები შეიძლება იყოს. Da, აი ამის ამ ხრივად რო არა მარტო აზრებით გავყვეთ ამ თემას, არამედ მივწეთ ამას ყველაფერს ფორმა, ესეთი მეთოდი იყო. დავარქოთ ამას ახალი და კომუნიკაცია ხდებოდეს აი ამ სხვადასხვა ხმებს შორის, ეს იყო სულ ფონტონის კონცეფტი შინაგანი გუნდის. Ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს შინაგანი გუნდი, რაც უკვე შემდგომი ეტაპი არის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, აი ამ შინაგანი გუნდის ჩამოყალიბებას და ამ ჩვენ ხმებს, კითხვის ნიშნებს ეჭვს, ხო, შეგვიძლია განვარცოთ, სხვადასხვანაირი სახელი მოუფიქროთ აი ამ ყველაფერს, განსაზღვროს რაღაც ეტაპში აღზრდა. Რა თქმა უნდა, განსაზღვროს აღზრდა კონდიციები და ასევე ჩვენი შინაგანი რესურსები. Და ზუსტად აი ამათი ასე ვთქვათ, მიქსი ხდება ჩვენი კონდიციების და გარედან მიღებული შთაბეჭდილებების და ასე ყალიბდება ჩვენში ზუსტად რა არის ბუნებრივი და რა არის კონდიციები, აი ამის გამორჩევა არის ყველაზე რთული, რომ განსაზღვროთ ზუსტად აი რა არის ნამდვილად აი ჩემი და რა შემოვიდა გარედან. ამისთვის არის აუცილებელი დიალოგის გამართვა ამ სუპერსონალიებთან, ესე იგი ხმოვანი დიალოგი ასე ეწოდებოდა ამ მეთოდოლოგიას და ძალიან ბენეფიტური არის, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს ეგრეთ წოდებული აი შემდგარი მე, რაც არ არის თქვათ ეგოს გარეშე, არ მსუბთა ეგოზე ვსაუბრობთ, აი მეზე ვსაუბრობ, რომელიც ჯერ უნდა მომწიფებული იყოს, ჯერ უნდა მართლა გაგვაჩნდეს, რომ რაღაცნაირად პრო მეტად ვიგზნოთ, რომ პიროვნება ვარ, ინდივიდი ვარ და არ ქონდეს ესეთი ფრაგმენტული ახმა საკუთარი თავის. Da, ეგოზე როდესაც საუბრობთ, ხო, ჩვენ ვიცით, რომ ეს სიტყვა ეგოიზმი, რომელიც წარმოიქმნება ეგოსგან, წლების განმავლობაში ყოველ შემთხვევაში მას არ აქვს, ხო, დადებითი შინაარსით არ იხმარება, ხო, კონტექსტი, რაღაცა საზოგადოება აძლევს ამას განსხვავებულს, ხო, რაღაცნაირად არ ითვლება კარგ ტონად, როდესაც ადამიანი გაზვიადებულად და გადაჭარბებულად ფიქრობს საკუთარ თავზე, დროს უთმობს თუნდაც საკუთარ თავს, თუნდაც საკუთარი შინაგანი ხმის მოსმენას. И вот оно как жансаги эгоизм аутсилебели არის ადამიანის ავტონომიური ჩამოყალიბებისთვის, როგორც ჯანსაღი აგრესია, ჯანსაღი საზღვრების დაცვა. ზოგადად ეს როა საზღვრებს არ ვიცავთ და ზედმეტად აგრესიულები ვართ და არ აგვაქვს ბრაზის გამოხატვის ჯანსაღი ფორმები, ამიტომ ეს ექსტრემებში გადადის, ან აქეთო მხარეს, ან იქითო მხარეს. როდესაც ჩვენ საუბრობთ დიალოგზე, ხო? აი როგორ უნდა დავამყაროთ სწორი კომუნიკაცია შინაგან გუნდთან? და როგორ უნდა ვიპოვოთ საკუთარი რეალური ხმა? ბევრი ასპექტები არის ამ შინაგანი გუნდების, მაგალითად შეიძლება შინაგანი გუნდი იყოს რაღაცა თემასთან მიმართებაში რამდენიმე სუპერსონალებმა, მაგრამ ესე რამდენიმე აზრი მაქვს ამასთან ჩამოყალიბებული და მე აი ამ გუნდის სუსტი ხელმძღვანელი ვიყო, ესე ქაოტური გუნდი მეყოლება. ეს მე თვითონ უნდა ვიყო არც დიქტატორი ხელმძღვანელი და არც სუსტი ხელმძღვანელი, უნდა შემეძლოს ამათთან დიალოგი და არა მონოლოგი, რომ არ მისმენდნენ და არა მაგალითად დისპუტი, რომ ვეკამათებოდი ამათ. ესე არ ფუნქციონირებს. ეს დიალოგი ემპათიის დონეზე ხდება, საკუთარ თავთან მიმართებაში უნდა ქონდეს ემპათიური განწყობა და აი ამ ასე ვთქვათ მეტაფორულად აღებული გუნდის წევრებთანაც უნდა ქონდეს დიალოგის ფორმა და მაშინაა შესაძლებელი რაღაცა უფრო კონსტრუქტიული და პოზიტიური შეიქმნას. ანუ თუ ფიქრობთ, რომ ჩვენ
ეს არის ჩვენი სუსტი მხარე, ისეც უნდა მივიღოთ საკუთარ თავში. Რა თქმა უნდა, შეიძლება რაღაცა სუსტი მხარე გვეგონოს და ზუსტად აი ეს დაჩაგვრის მომენტი იყოს. შეიძლება მე მეგონოს, რომ აი მე რომ სხვაზე ზრუნავ ეს ჩემი სისუსტე, ან პირიქით მეგონოს, სისუსტე ის არის, რომ მე ეგოისტი ვარ. ეს კონდიციიდან გამომდინარე, ვინ როგორ ვის როგორ აქვს, ხო, აღზრდილობიდან თუ ჩამოყალიბებიდან გამომდინარე. ამიტომ ყველაფერს უნდა მივცეთ თავისი სივრცე, ასე ტრიბუნა და ყველა უნდა წარმოადგინოს თავისი რესურსული მხარე. აი როგორ უნდა მივცეთ ეს ტრიბუნა? მეორე მეთოდები არის, მაგისი როგორ შეგვიძლია მიმუშაოთ საკუთარ თავზე, კიდე უფრო გავართულოდ კითხვა. ბევრი მეთოდები არის. ვირჯინია სატირს ჰქონდა მაგალითად ესე ეძახდა ფარს პარტი. ეს იგი ნაწილების პარტი. აქ რეპრეზენტატორები გამოყვალეს, უკვე ფსიქოდრამა იყო ჯაკობ მორენო მისი წინამორბედი და ოჯახური სკულპტურა და ფარს პარტი ქონდა ვირჯინია სატირს. და რეპრეზენტატორები გამოდიოდნენ მაგალითად ერთ ადამიანს აქვს რაღაცა საკითხი. და ამ საკითხს დაარქმევდა სახელებს. Ну, ეს საკითხი არის და ამაში მონაწილეობს SDS-ის ესეთი ასპექტები და გამოიყონ ადამიანს, რომელიც ამ ასპექტებს წარმოადგენს, ისი პროტაგონისტები, რეპრეზენტატორები. და ის თამაშდებოდა დრამა. და მიდიოდა დიალოგი აი ამ ასპექტებს შორის. და ფაქტობრივად ამ დიალოგში ყველა თავის ექსტრემს გამოხატავდა, ან ყველა ეძლეოდა ტრიბუნა და მთელი სურათი ხატებოდა გარეთ. ეს ერთ-ერთი მეთოდი იყო ვირჯინია სატირის ფსიქოდრამის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი გამოხატულება და ეს ძალიან სარგებლიანი იყო, იმიტომ რომ თავში გაივლებდი მთელ ამ პერსპექტივას და შესაძლებლობას, რაც არის და რა შეიძლება ამას მოყვეს და არაფერი დარჩენილი აღარ იყო. ბევრი ესეთი მეთოდი არის, სისტემური განლაგებას ერთ-ერთი მეთოდი, რომელიც შინაგან ასპექტებზეც მუშაობს. ანუ პირველი ნაბიჯი ეს არის აღიარება და გააზრება, ხო, როგორც ჩვენ საუბრობდით, სუსტი და ძლიერი მხარეების, თქვა, მხარეების, რომელსაც პატივს ვცემ საკუთარ თავში და თვისებების, რომელსაც არ ვცემ პატივს, გაურბივართ, მალავთ, ფარავთ და ასე შემდეგ. შემდეგ არის გაცნობიერება და მიღება ამ ყველაფრის. რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არ არის გონებრივი პროცესი მარტო, როგორც წეღან თქვი, არის ენერგეტიკული პატერნები, ესე იგი ჩვენში ემოციებიც არის ამისი და ჩვენ სხეულსაც თავისი პოზა აქვს და შეიძლება ამ სუპერსონალიებს ჩემთვის სქესიც ქონდეს. უფრო მამაკაცურად აღვიქავდი, კონტროლიო პროტექტორი, მაგათ უფრო ძირითადად მამაკაცური სქესის წარმომადგენელი სუპერსონალიები. ამიტომ მე მარტო ამაზე კი არ ვიფიქრო, რომ აზრები მაქვს ესეთი, არამედ უნდა განვიცადო, თანაგამსტელი უნდა გახდო, რომ ვიცი, განცდა მაქვს ამის. და ეს განცდა რომ მაქვს და დაშვებულია ეს განცდა, მე უფრო ვაცნობიერებ. მე უფრო შესაძლებელი რომ ამის გაცნობიერებ. ხო, ჩვენ ფსიქოსომატური არსებები ვარ და შეიძლება მარტო კოგნიტურად უდგებოდეთ ასე საკითხებს. ანუ შეიძლება გონებრივად ხდებოდეთ, ან ფიქრს მივყავდეთ აქამდე, მაგრამ თუ ემოციურად არ მოხდება ამის გააზრება. ანუ ჩვენში არის კუნთოვანი განცდა, ხო. კუნთოვანი ჯავშანი და ამ ჯავშანს ეს რასაც ბოდივორკ სხეულზე მუშაობის მეთოდოლოგიები აკეთებენ, ისიც აუცილებელი ამაში ჩართული როლი. აი როგორ უნდა გავაკეთოთ, აი ცოტა პრაქტიკულ რჩევებზე, რეკომენდაციებზე მესმის, რომ ეს სივრცე არ არის ის სივრცე, სადაც შეგვიძლია რომ სიღრმისეულად ვორკშოპი ჩავატაროთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რა შეგვიძლია, ხო, აი პირველი ნაბიჯი, როგორ შეიძლება გავესაუბროთ თუნდაც საკუთარ თავს, ან ვიპოვოთ ჩვენ როცა ვამბობთ, ხო, მიიღება არ მიიღება ეს ხმა, საკუთარი ხმის, რომელი არის ჩვენი ხმა? რეალურად რომელი არის ჩვენი ხმა? ჩვენი ხმა ყოველთვის არის ინტუიცია, რომელიც ფაქტიურად ხმა არ არის. ნებისმიერი ხმა, რომელიც არის, არის გარედან შემოსული რაღაცა აზრი. და აი აბსოლუტურ სიჩუმეში საკუთარ თავთან, აი ეს არის ზუსტად ეს ინტუიცია, რომელიც შეიძლება შინაგანი ხმა უწოდოთ. თუმცა აქამდე მისვლა ძალიან ძნელია, თუ ძალიან ბევრი ხმები არის ჩვენში, ძალიან ბევრი მიმართულებებია ჩვენში და პირდაპირ ინტუიციის აღმოჩენა ძალიან რთული არის. და ინტუიცია საერთოდ არ გვასწავლიან სკოლაში, ჩვენ ეს ზოგჯერ ინსტინქტში გვერევა, ან რაღაც ინტელექტში და შეიძლება ფიქრობთ, რომ აი ეს არის ჩემი ხმა და აბსოლუტურად არ იყოს, ხო? რთული საკითხია, ამასთან მიმართებაში არსებობს მედიტაციები, ამასთან მიმართებაში არსებობს თერაპიული მეთოდები და ზოგადად საკუთარ თავთან მუშაობა ზუსტად ამას ემსახურება, რომ საკუთარი შინაგან ინტუიციას მივადგე და მე თვითონ გავხდი ჩემი საკუთარი თავის გაიდი, ან შეიძლება ვთქვას გურუ, ან ასე ვთქვათ ხელმძღვანელი, რომელიც აი უკვე დამოუკიდებელი ადამიანი იქნება. აი ფაქტიურად ეს არის ძალიან ძნელ, ყოველთვის გჭირდება გარედან ფიდბექი, რაც აუცილებელიც არ უკვე საჭიროება უნდა მივიღოთ კიდევაც, მაგრამ საბოლოოდ ეს ყველაფერი მსახურება იმას, რომ შინაგან ინტუიციას მივაგნო, იმ მასში უკვე კოდირებული არის სწორე, რაც ჩემთვის საუკეთესო არის. და ცვლის ეს ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებას? რა თქმა უნდა, ყოველდღიურ ცხოვრებას ცვლის.
უფრო შეიძლება გარეგნული მხარე იმდენად შეუძლებელი იყოს ან სამი შეცვლა, თუმცა შეიძლება ესე შეიცვალოს. მაგრამ ძირითადად შინაგანი დამოკიდებულება ესვლება ყველაფერთან მიმართებაში. და როდესაც ჩვენ საუბრობთ არქეტიპებზე, სუპერსონალიებზე და ამ თემაზე, თქვენ ახსენეთ ხო ძველი საბერძნეთის აიდან იდებს იგებს ეს ყველაფერი სათავეს, ანუ ყველაფერი ახალი არის კარგად დავიწყებული ძველი პრინციპში აქ მივდივართ ხო აი ნებისმიერ სივრცეს თუ შევხედავთ და ნებისმიერ სფეროს იცვლება თუ არა ეს არქეტიპებიც ადამიანთან ერთად, კაცობრიობასთან ერთად, დროსთან ერთად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძირითადად ფუნდამენტალური მოცემულობა არქეტიპები ზოგადად კოლექტიურ დონეზე არის, უფრო კოლექტიური ტიპაჟის არის და სუპერსონალები უფრო არის ინდივიდუალური. დონეს. ამიტომაც ეს უფრო მარტივი ესე რომ დავინახოთ და არქეტიპებს თავი რომ დავანებოთ და უფრო ყოველდღიურ ხელშესახებ რაღაცებს მოვკიდოთ ხელი, ესენი არიან სუპერსონალიები. ეს პოსტიუნგიანელების აღმოჩენა იყო, იმიტომ ყოველდღიურობაში ხედავთ რა პატერნებია, რა სტრუქტურები არის და თავად არქეტიპები რაც ესა ზოგადად კოლექტიურაც ამ ცვლილება ასე თქვა ძნელი არის, შეიძლება სხვადასხვა კულტურაში სხვადასხვა განვითარება ქონდეს, მაგრამ ის უფრო მეტნაკლებად ხელშეუხებელი არის. ასეთი ტიპაჟები. თუმცა ტიბეტშიც იყო ესეთი მეთოდი, არა მარტო საბერძნეთში, ჰქონდათ საკუთარ დემონებთან დიალოგი და დემონების დაპურება ერქვა ამას. ფაქტობრივად იგი დემონს რა უნდა, დემონის სიმბოლურად იყო, რას წარმოადგენს, რა ჩემი ნეგატიური თვისებები, ჩემი რა შინაგანი ბრაზი ან ნებისმიერ რამე რაც ნეგატიურად მიმაჩნია, მათთან მართავდი დიალოგს, მათ ყვებავდი, საკვებს ვაძლევდი, რა უნდა და თუ ესაუბრებოდი და მათი რესურსული მხარე გამოდიოდა მე თუ რას ემსახურება ეს. ესეთი ძალიან სიღრმისეული თერაპიული მეთოდები ქონდა ტიბეტში. ადამიანი მოქმედებს გალემოზე თუ გალემო მოქმედებს ადამიანზე თუ ეს არის უკუქცევადი პროცესი და ამიტომ ადამიანს ჭირდება ეს ჰარმონია, რომელსაც ჩვენ საუბრობთ. ამ ყველაფერზე თუ ბევრი უცხო სიტყვა მოეჩვენა ჩვენ მსმენელს რომ რაღაცნაირად შევაჯამოთ ერთგვარად. კი, ეს თვითონ ძალიან სიღრმისეული ფილოსოფიური საკითხია, იმიტომ რომ არსებობს აგეღა ხშირად მიხსენებია კონსტრუქტივიზმი და არსებობს ფენომენოლოგია. და კონსტრუქტივიზმი ძახის რომ მე ვარ, მე განსაზღვრავ ჩემს სამყაროს, ჩემს მსოფლმხედველობას, ეს ყველაფერი ჩემი სუბიექტური აღქმა არის. და ფენომენოლოგია ზეხს არსებობს რაღაცა დიდი რომლის ნაწილები ჩვენ ვარ და მათ შორის არსებობს ექსტრემალური კონსტრუქტივიზმი, არსებობს რაღაც კვეთები, ძალიან დიდი საკითხი ამაზეც ხალხად პასუხი გავცე, ვესია თუ ისე. მაგრამ თავი რომ ნიშნულოვანი ნაწილი ადამიანი ყველაფერი. რა თქმა უნდა, მე თვითონ მაქვს ჰოლისტიური მიდგომა, ორივე ჩემთვის ლეგიტიმური არის და ჩემი მეთოდოლოგიების სისტემური განლაგებების ასევე ჰოლისტიური არის უფრო. მოგშავ ჩებით თქვენ საქართველოში ცოტა ხნით კიდე და აგრძელებთ თქვენ საქმიანობას ამ მიმართულებით. კი ბატონო. წარმატებები პირველ რიგში მოგშა ფეიქარი, ფსიქოლოგი, სისტემური განლაგების სერტიფიცირებული ფასილიტატორი იყო ჩვენი გადაცემისთვის. დიდი მადლობა.